ავიღებ ტელეფონს, აქ ყავს ყველა სურათები და ვათვალიერებ ჩრდილებს. Მანიების ოჯახიდან 12 ადამიანი ქვეყანაში შექმნილმა მძიმე რეალობამ იძულებული გახადა საქართველო დაეტოვებინათ და უკეთესი მომავლის იმედით ემიგრაციაში წასულიყვნენ. Უიმედობა, უმუშევრობა და ეკონომიკური კრიზისი, ეს არის ძირითადი მიზეზები, რის გამოც ერთი ოჯახიდან 12 ადამიანმა საზღვარგარეთ წასვლა გადაწყვიტა. Ოჯახის ერთადერთი წევრი დღეს ზუგდიდში, სოფელ ეწერში მარტო ცხოვრობს და მოუთმენლად ელოდება იმ დღეს, როდესაც მისი შვილები და შვილიშვილები სამშობლოში დაბრუნდებიან. Დაურჩიათ მე მოხუცი, ძალიან მენატრება შვილები. Რა თქმა უნდა, აბარა სამუშა ადგილები რო არ ექნება, ისე რაზე ჩამოვიდეს? Კი მითხრა, ვის ვეუბნები, როდი ჩამოხვალ დედა მეთქიდა. Რა ვიცი დედა, უკეთესობა თუ იქნება საქართველოში, ჩემი პროფესიის სამუშაო თუ მექნება, ჩამოვალ. ეს როდის იქნება? Მე რომ მოვკვდები, ალბათ მერე მეთქი. განსაკუთრებით უმძიმესი ვითარებაა რეგიონებში, სადაც სამუშაო ადგილების არ ქონის გამო სოფლები თითქმის დაცლილია. ერთ-ერთი ასეთი ადგილი ზუგდიდის რაიონში სოფელი ეწერია, სადაც მრავალსულიან ოჯახს თითქმის ვერ ნახავთ. მიზეზი ქვეყანაში არსებული უკიდურესი სიღარიბე, არის გამოც მოსახლეობა ოჯახების სარჩენად საზღვარგარეთაა წასული. ზოგი ამერიკაში, ზოგი თურქეთში, ზოგიც ევროპის სხვადასხვა ქვეყანაში. შვილი, რძალი და შვილიშვილი. რამდენი ხანია ემიგრაციაში არიან? მეოთხე წელია, რაც ემიგრაციაში არიან. ფიზიკურად მშენებლობაში მუშაობენ, აშენებენ სახლს, რაღაცა რა ვიცი რას, ფიზიკურად მუშაობენ, ვიცი მშენებლობაში. ყავს სამი შვილი, სამივე არის საზღვარგარეთ, ავსტრიაში, გერმანიაში, კი მეორეც გერმანიაში. სახლში დარჩენილი ვართ ძალი და შვილიშვილები. იქ შვილიშვილი მდგავს, ბიჭი ბოლო წავიდა და ის რომ დააწყობს რაღაცას, მოაწყობს იმასაც, წაიყვანს და დაურჩები მარტო. ქვეყნიდან წასვლის მსურველთა რიცხვი განსაკუთრებით მაღალია ახალგაზრდებში. ისინი, ვინც წესით დღეს საქართველოში უნდა რჩებოდეს და მომავალ საკუთარ ქვეყანაში აშენებდეს, ძიმე რეალობის გამო იძულებულია ემიგრაციაში წავიდეს. ახალგაზრდებში ეს მონაცემები ასე ნაწილდება: ქვეყნის დატოვება ყოველ მესამე ახალგაზრდას სურს და მათი დიდი ნაწილი ამას ახერხებს. აბა აქ რა არის რო არ წავიდნენ რო? სხვანაირად იქნება რა. ის ემიგრანტები ამუშავებენ საქართველოს. ემიგრაციაში ჩემი ახლობლები კი არა, მთელი საქართველოა წასული. მიზეზი უმშევრობა, გაჭირება. რამხელა ტრაგედიაა, ხალხო ოჯახს რო დატოვებ, ოჯახი კერა რო გაცივდება, შვილები რო უდედოთ და უმამოთ რჩებიან, ბედის ანაბარა, მიდიხარ ფულით ხო არ წყდება ყველაფერი, არა და რა ქნას, რა ჭამოს, რა გააკეთოს? ზოგი იტალია, ზოგი ამერიკა, რავი სხვადასხვა ქვეყნებში, ზოგი კანადა და ასე არიან. რა ქნათ ახლა საქართველოში? უკვე გარბის ქართველები ხო, უყურებ არავინ არ ჩერდება დედა, დაიცალა ქვეყანა. ეს ძამუსამართლობა რა უნდა ქნას ხალხო? საქართველოს ყოველდღიურად ასობით ადამიანი ტოვებს სოფლები, რაიონები სულ უფრო იცლება ემიგრაციის რეკორდულად გაზრდილ მაჩვენებელს. ისიც აუარესებს, რომ ცირდება ქვეყნის მოსახლეობის რიცხოვნება. ქვეყანას კვალიფიციური კადრები ტოვებენ, მათ შორის ბევრია უკვე დასაქმებული და საშუალო შემოსავლის მქონე პირი. ისეთებიც არიან, ვინც მაღალანაზღაურებადი სამსახურით დატოვა და აქაური უპერსპექტივობის გამო ცხოვრება უცხოეთში ნულიდან დაიწყო. ასეთი კადრების გადინება კი საქართველოს მომავალსა და ეკონომიკურ მაჩვენებელს სულ უფრო ბუნდოვანს ხდის. მთავრობა გყავს, არ გყავს, არც დედას არ უხარია შვილის მიტოვება და წასვლა. არ შემიძლია თუ რა მეც წავიდოდი. აქაურ დუხში ცხოვრებას მართლა გავეცხლებოდი, წავიდოდი, მაგრამ არ მაქვს ჯანმრთელობა რომ წავიდე. ძალიან ბევრი ახალგაზრდა მიდის და კიდე წავა. დაიცლება ქვეყანა. თუ ასე შეგვავიწროეს, თუ საშუალება არ მოგცეს არსებობის ქვეყანაში, ყველა ემიგრაციაში წავალთ. ჩვენი შვილები გარბიან და ჩვენც გავიქცევთ და ყველა გაიქცევთ, დაიცლება ქვეყანა. ეს გაწყობთ? Ну როგორც ჩვენ საწყობთ მაგათა, იცხოვრონ მაშინ მაგათ. დალხინებული არავინ არ არისო, დალხინებული არ წავალ ქვეყნიდან. და თქვენი ახლობელი თუ არის წასული და? კი, ძალიან ბევრი, ძალიან საყვარელი ხალხი. სხვადასხვა მილებს ძალიან მენატრებიან და მინდა ჩამოვიდნენ, მაგრამ ჯერ არ მგონია. მიზეზი ის არის, რომ ქვეყანაში გაჭირვება არის. ურისფული არ აქვს ხალხს, უჭირთ და მიდიან, რამეთ იქცავთ, რომ ოჯახები შეინახონ. არ არის სამუშაო ადგილები, ვერ საქმდებიან ახალგაზრდები. იძულებული არიან, რომ წავიდნენ.
Atasobit ქართველთან ერთად უმძიმესი გადაწყვეტილების მიღება და იმიგრაციაში წასვლა მოუწია მთავარი არხის ოპერატორს. ლევან კალანდიამ სამშობლო და საყვარელი პროფესია 8 თვის წინ დატოვა. მიზეზი ქვეყანაში არსებული უმძიმესი ყოფა გახდა. ლევან კალანდია, რომელმაც ტელევიზიაში 25 წელი გაატარა, ახლა ირლანდიაშია, ფიზიკურად მუშაობს და ცდილობს საკუთარი თავი ანუგეშოს, რომ საქართველოში უმძიმესი რეალობა მალე გამოსწორდება და ცოლ შვილსა და მონატრებულ პროფესიას მალე დაუბრუნდება. Momavali aruchans, gamige, sotahani, holoshen koistis, ești hutizeli, oelazen aglebi, momavali aruchans, akartus, hovel, tre, oelazen aglebi, ești ormuzati, ca să șemodis, mara rogor șemodian, ici, ise chiar aruragasa, nase schevi pulebi șemodian, ojahilo caos, orișulilo caos, vic, ravit, snelia, oela peric argatic nevada, maleșe, uhtevita, ceamuval. საქართველოს ყოველი მეხუთე მოქალაქე ქვეყნის სამუდამოდ ან ხანგრძლივი ვადით დატოვებას ფიქრობს. ამერიკის ეროვნულ დემოკრატიული ინსტიტუტი საქართველოს შესახებ უმძიმეს კვლევას აქვეყნებს. უმუშევრობა, ეკონომიკური კრიზისი, ინფლაცია, ეს მთავარი პრობლემებია, რაც მოსახლეობას აწუხებს. 90 გვერდიან დასკვნაში დეტალურადაა საუბარი ქვეყანაში არსებულ გაუსაძლის მდგომარეობაზე და იმაზე, რომ მოსახლეობა სიღარიბის ზღვარზეა. ყოველ მეხუთე ოჯახს საჭმლის სამყოფი ფული არ აქვს. Ucidurus ca cerveba de medis adamieni, mitumetes, ise usas grot mehoas, ce mi soferi, ce mi ezo, ce mi sahli, cari, ce mi cuegana. Indinad micirta, da, dove barom, erti piroba dava, pire dame prune pe nabilieti. Caupetele, dar faptul că valim conda pe pule. Gulit agdamrcea, sulit agdamrcea. Მაწამებდა ყოველი დღე, ყოველი ღამე, ვერ ვისვენებდი. Უპრეცედენტო მიგრაცია საქართველოდან ყოველ დღე სულ უფრო ახალ მასშტაბებს იძენს. Ბოლო დროს თითქმის ყოველ წელს ქვეყანას 100,000-მდე ადამიანი ტოვებს. Მათი დიდი ნაწილი უკან აღარ ბრუნდება. Შიმშილსა და გაუსაზრის პირობებთან ერთად ქვეყნის დატოვებას ხალხი არასტაბილური პოლიტიკური ვითარებისა და უსამართლობის განცდის გამო ჩქარობს. Გამოსავალი არსაც ჩანს, სანამ ქართული ოცნება დუმილის რეჟიმშია, საქართველოს მოქალაქეები თავშესაფარს მთელი მსოფლიოს მასშტაბით ეძებენ.